პანდემიამ ძალიან ბევრ მნიშვნელოვან საკითხს დაატყო თავისი კვალი, უარყოფითი ცხადია. ძალიან ბევრი მიმართულებით გაიზარდა სამართლებრივი დავების რიცხვი და მათ შორის არის ეგრეთ წოდებული საოჯახო დავების რიცხვი სამწუხაროდ, მაგრამ კარგი ამბავი ამ მხრივ არის ის, რომ საქართველოს მედიატორთა ასოციაციამ 1 მარტიდან, 3 დღის წინ დაიწყო ახალი პროექტი, პრობონო პროექტი, რომელიც სთავაზობს ადამიანებს, რომ აი ეს საოჯახო დავები, საოჯახო სამართლის მიმართულებით, აი ეს დავები გადაწყვიტონ მედიაციის გზით და სწორედ აი ამ მიმართულებით, აი ამ თემაზე ვმასპინძლობთ ახლა ჩვენს სტუმარს, ბატონ ირაკლი ყანდაშვილს, რომელიც ტრადიციული სტუმარია ჩვენი. ჩვენ ხშირად ვაშუქებთ ხოლმე ინფორმაციას საქართველოს მედიატორთა ასოციაციის შესახებ და სწორედ მისი თავმჯდომარეა ახლა ჩვენთან სტუდიაში. დილამშვიდობისა. როგორ ბრძანდებით? მადლობა, თქო ხო კარგად. მადლობა, დიდი მადლობა. პრინციპში ეს ის შემთხვევა, როდესაც ასპარეზი უნდა დაგითქმოთ თქვენ და უნდა მოგვიყვეთ პრობონო პროექტის შესახებ და იმის შესახებ თუ რას თავაზობს ის ადამიანებს. მოგესალმებით უპირველესად, მე ვესალმები თქვენს მაყურებელს, ჯანმრთელობას გისურვებთ. დიდი მადლობა საკითხის გაშუქებისთვის, დაინტერესებისთვის. არ არის ახალი ნამდვილად ქართველი საზოგადოებისთვის, რომ 2020 წლის 1 იანვრიდან ჩვენ გვაქვს უკვე შესაძლებლობა დავის ალტერნატიული მექანიზმით კონფლიქტის მხარეებმა კეთილგონივრული დიალოგის გამოყენებით მიმდინარე დავა შეთანხმებით დავასრულოთ. რის საშუალებასაც სწორედ მედიაცია იძლევა. ალბათ იმაშიც დამეთანხმებით, რომ ასოციაცია, როგორც აღნიშნეთ კიდეც, ძალზედ აქტიურად არის ჩართული და ზოგადად პროფესია მედიატორის, რათა საზოგადოება შესთავაზოს ყოველმხრივი მხარდაჭერა, რაც სოციალური მშვიდობის დამკვიდრებას ემსახურება საქართველოში. ამ მიმართულებით, მათ შორის 2020 წელს, მათ შორის გაშუქდა თქვენი ტელევიზიის საშუალებით, ჩვენ საზოგადოება შევთავაზეთ ძალზედ მნიშვნელოვანი სოციალური პროექტი, როცა ფეხიაობით იმ გამოწვევებს, რაც პანდემიამ განსაკუთრებით შრომით ბაზარზე სიტუაცია შექმნა და შრომითი დავების მიმართულებით საზოგადოებას პრობონო პროექტი შევთავაზეთ. დღეს მდგომარეობით ჩვენ ინიცირება მოვახდინეთ ძალზედ მნიშვნელოვანი სოციალური პროექტის გამეთანხმება მაყურებელი, ძალზედ აქტუალური არის ზოგადად საოჯახო დავები. სამწუხაროა ზოგადად კონფლიქტი რო ხდება ნებისმიერი კატეგორიის და ორმაგად ალბათ როცა საოჯახო კონფლიქტს აქვს ადგილი. თან მე როგორც ვიცი, მსოფლიოს მასშტაბით ძალიან გაიზარდა სტატისტიკა, მაგალითად ქალზე ძალადობის აი ამ პანდემიის განმავლობაში და მე ვიცი რომ ზოგადად დავები მსოფლიოს მასშტაბით არის გაზრდილი. გეთანხმებით ზოგადად ნამდვილად არის გაზრდილი მსოფლიო მასშტაბით პანდემიის ფონზე სამართლებრივი დავები, მათ შორის ხვედრითი წილი არ არის ნაკლები საოჯახო კატეგორიის დავები და სამწუხაროდ, რაც საქართველოშიც ანალოგიური მდგომარეობა არის და სწორედ საოჯახო დავების მიმართულებით ჩვენ მაყურებელს ვთავაზობთ სოციალურ პროექტს და მინდა ვაცნობო ყველა მსმენელს და დაინტერესებულ პირს ერთი მხრივ რა თქმა უნდა უპრიანია რომ დავა საერთოდ არ იყოს, თუმცა თუ ის არის, ნამდვილად უპრიანია რომ ისი შეთანხმებით დასრულებას ვეცადოთ და ამის უალტერნატივო მექანიზმი, მათ შორის ევროპული საბჭოს პრეზიდენტმაც შეგვახსენა მცირე ხნის წინ, ეს არის მედიაცია. ნებისმიერი კატეგორიის კონფლიქტის შეთანხმებით დასრულებას ალტერნატივა არ აქვს და ამ მიზნით მათ შორის მე ყველას მოვუწოდებ თუ სახეზე გექნება საოჯახო კატეგორიის დავა 1 მარტიდან 30 მაისის ჩათვლით აბსოლუტურად უსასყიდლოდ პრობონო აქტივობის სახით, რომელიც სრულად უზრუნველყოფილი არის საქართველოს მედიატორთა ასოციაციის მხრიდან, ნებისმიერი კატეგორიის საოჯახო დავა ეს იქნება დაკავშირებული მათ შორის განქორწინებასთან, მათ შორის არასრულწლოვანი შვილის საცხოვრისის განსაზღვრასთან, საალიმენტო დანაკისრის თაობაზე ოჯახის მეუღლეებს შორის დავა და ასე შემდეგ, რომელიც შეიძლება იყოს აქტუალური და საოჯახო კატეგორიის ნებისმიერ შეუძლია მიმართოს საქართველოს მედიატორთა ასოციაციას ამ ვადის ფარგლებში, რა თქმა უნდა, და მიიღებენ პრობონო სერვისს. ხაზი უნდა გავუსვათ ნამდვილად, რომ აღნიშნული პროექტი და ასოციაცია კიდევ ერთ მხარდამჭერ ნაბიჯს დგამს სოციუმისაკენ, რომელიც მიზნად ემსახურება მართლაც სოციალური მშვიდობის დამკვიდრებას და რატო? ალბათ ამეთანხმებით, რომ კეთილგონივრული დიალოგის ალტერნატივა მართლაც არ არსებობს და კეთილგონივრული დიალოგი მხარეებს აძლევს იმ საშუალებას, რომ კონფლიქტი თავად აღმოფხრან, რაც არის კიდეც მედიაციის პლატფორმა, დაზოგონ დრო და ხარჯი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, შემდგომი ურთიერთობის გაგრძელების
ძალზედ კარგი წინაპირობა შექმნან და რატომ? ანუ ხიდები არ დაიწვას ბოლომდე. სწორედ, და აბსოლუტურად სწორი ფრაზა გამოიყენეთ, რომ კონფლიქტის დასრულების შემდგომ თუ ეს არის შეთანხმებით დასრულებული, ერთმანეთთან მისასვლელი გზა ხარობს. ერთი კითხვა მაქვს ბატონო ირაკლი, თქვენ ახსენეთ სამი მნიშვნელოვანი მიმართულება ეს არის ხალხს. განქორწინება, ეს არის ბავშვის ადგილსამყოფელის განსაზღვრა, ან ალიმენტის განსაზღვრა. საინტერესოა ამ მომენტისთვის ყველაზე დიდი მომართვიანობა რომელი მიმართულებით არის და მომდევნო კითხვასაც აქვე დავსვამ. პრაქტიკაში ეს ყველაფერი როგორ ხორციელდება? რა ვადებში შეიძლება რომ ეს ყველაფერი გადაწყდეს, რა მეთოდს იყენებთ? აი ამ არის ეს ონლაინ მიმართულება თუ უკვე უშუალოდ გადახვედით არა ონლაინ მიმართულებაზე, აი ამ საკითხებზე როგორ ვესაუბროთ? დიდი მადლობა, მოგახსენებთ მოკლედ 2020 წლის მანძილზე, როცა კანონი ამოქმედა მედიაციის შესახებ, კანონმდებლობამ საზოგადოებას ძალზედ ფართო სპექტრი სამოქალაქო კატეგორიის დავების შეთანხმებით დასრულების შესაძლებლობა მისცა. ერთი მხრივ არის შესაძლებლობა მხარეთა შეთანხმების შემთხვევაში ნებისმიერი კატეგორიის სამოქალაქო დავა დაუქვემდებარონ სამედიაციო მოლაპარაკებას, როგორც სასამართლო წარმოებაში არსებული დავები, ასევე სასამართლომდე არასასამართლო კატეგორიის დავებიც პირდაპირ მედიატორს მიმართონ. რაც შეეხება ვადებს, ძალზედ მნიშვნელოვანი არის, ეს არის კიდეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი უპირატესობა, რაც მედიაციას როგორც ალტერნატიულ მექანიზმს ახასიათებს, კერძოდ სასამართლოში მიმდინარე დავების შეჩერების შემთხვევაში მხარეთანებით და გადაწყვეტილებით ხოლმე რა თქმა უნდა, შესაძლებელია რომ მათ მოლაპარაკების წარმოების მიზნებისათვის 45 დღე გამოიყოთ კანონმდებლობით და ალბათ ამეთანხმებით რომ ძალზედ მომგებიანი პერიოდი არის, თუმცა მთავარია გვესმოდეს მხარეებს რომ გვინდა მორიგება. ეს თუ კი სასამართლოშია საქმე, შეუძლიათ ადამიანებს რომ გადმოიტანონ მედიაციაში, ისევე როგორც არასასამართლო სტადიაზე, ჯერ კიდევ მაშინ როცა კონფლიქტი წარმოიშვა და არა აქვთ ინიცირებული სამართალ წარმოება, შეუძლიათ იხილონ მედიატორთა ასოციაციის ვებგვერდით mediator.ge, არჩიონ ერთიან რეესტრში მყოფი მოქმედი ლიცენზირებული მედიატორი, მას მიმართონ და სწორედ მასთან თავად მხარეების გადაწყვეტილებით არსებულ პერიოდში კეთილგონივრული დიალოგის ხარჯზე სცადონ შეთანხმება და შეთანხმების მიღწევის შემთხვევაში მართლაც როცა მედიაციაზე მიდის საუბარი უპრეცედენტო რეფორმაა, როცა ვამბობთ, ეს იმაში ცვლინდება და რეალიზდება, რომ არასასამართლო გზით მხარეთა მიერ მიღწეული შეთანხმების დადასტურება ხდება, თუ კანონთან შესაბამისი არის მორიგების პირობები სასამართლოს მხრიდან და გამოდის კანონიერ ძალას შესული საქართველოს სახელით გადაწყვეტილება. შესაბამისად, ნამდვილად კეთილგონივრული დიალოგის ალტერნატივა რომ არ არსებობს, საზოგადოებამ ეს კარგად იცის და მე დარწმუნებული ვარ, რომ გამოიყენებს ამ ახალ პლატფორმას ზოგადად და ამ კონკრეტულ შემთხვევაში უკვე ჩვენ პრობონო პროექტის ფარგლებში საოჯახო კატეგორიის დავებს. დიახ, ანუ 1 მარტიდან დაიწყო 30 მაისამდე გაგრძელდება. პერიოდში უნდა მოხდეს ეს ყველაფერი, ამ პერიოდში უნდა მიმართონ დაინტერესებულმა პირებმა. ბატონო ირაკლი, თუ შეიძლება რომ მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენოთ, სად მოგმართონ? საქართველოს მედიატორთა ასოციაციას, იხილეთ ვებგვერდი mediator.ge, დაუკავშირდით ასოციაციას, ნუცუბიძის 14B, ისევე როგორც ვებგვერდზე მოცემული, როგორც ელექტრონული, ასევე სატელეფონო საშუალება. მე დარწმუნებული ვარ, რომ მაყურებელი სრულ ამომწურავ ინფორმაციას მიიღებს ვებგვერდზე და ამომწურავი ინფორმაცია პრინციპში მიიღო ბატონი ირაკლი ყანდაშვილისგან, როგორც ეს ხდება ხოლმე. საქართველოს მედიატორთა ასოციაციის თავმჯდომარე იყო ჩვენთან სტუმრად და მან ისაუბრა მედიატორთა ასოციაციის ახალ პრობონო პროექტზე, რომელიც ჩაეშვა 1 მარტს და გაგრძელდება 30 მაისამდე. მე წარმატებას გისურვებთ თქვენ ასოციაციას, იმიტომ რომ მიმაჩნია ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო საქმეს აკეთებთ.